გახარისხებ ეხლა. გამარჯობა. გამარჯობა. გაუ. ნა. გამარჯობა. გაუ. რაღაც წამლები მინდა რა, თუ შეიძლება გეტყვით. ანალგინი გაქვთ? თინა, ანალგინი გვაქვს? ანალგინი კი გვაქვს. კი გვაქვს. ანალგინი გვაქვს, კარგი. ბარალგინი? თინა, ბარალგინი გვაქვს? ბარალგინიც გვაქვს, კი. კი გვაქვს. ბარალგინიც გვაქვს. კვარალგინი? თინა, კვარალგინი? ჰა? ჰა? აა ეტყობა შემეშალა, ხო? არ არის კვარალგინი. კარგი, ანალგინი, ციტრამონი გვაქვს? წინადადებაში მითხარი? რავი, ციტრამონი თავის ტკივილის წამალი. არა. არა, ციტრამონი. არა გვაქვს, კარგი, კიდე მინდა. ხო, ისა, შაქარი მაქვს და რას მირჩევთ, რომ რა დავლიო? პესოკი თუ ნატეხი? არა, ვერ გაიგეთ, მე სისხლში მაქვს შაქარი. აა, გასაგებია. ნატეხი თუ პესოკი? ეტყობა ვერ გაგაგებინეთ. სხვაგან ვიკითხავ. ხო, სამედიცინო სპირტი მინდა რა. სამედიცინო სპირტი. წაიღებ თუ აქვე დაკრავ? წავიღებ, კაცო, წავიღებ, რა. აა, წაიღებ. წავიღებ, ხო. და ელასტიური ბინტი თუ გაქვთ? ბინტი არა, ელასტიური კი. ორი. რა ვიცი. კაი, მაშინ ამებს დავიმახსოვრებ და მოგაკითხავ და ვნახავ. ხო, ეს აფთიაქი 24 საათიანია? დარჩენას აპირებ? ესე იგი, ვერც ერთ კითხვაზე ვერ მივიღე წესიერი პასუხი რა. არ მინდა არაფერი, არც სპირტი არ მინდა, არაფერი არ მინდა. სხვაგან ვნახავ რა. სალამად ჩემი ნერვები. გამარჯობა. ის მინდა, აუ, დამავიწყდა. მითხარი, ამოიღე ხმა, ენა არა ტყუილა გაქვს? არა, ენა როგორ არ მაქვს, უბრალოდ დამავიწყდა, რა უნდა მეყიდა. ხელებით მონიშნე, ხელები ტყუილა გაქვს? აა, გამახსენდა, ბავშვის საჭმელი მინდა. მერე ძუძუ ტყუილა გაქვს? ბატონო? მე მგონი ცოტა წესიერად რო ილაპარაკოთ, ეგ ეს იქნება, ხო? უგაცრავად. ისა, კიდე რა მინდოდა? ნემსს თუ აკეთებთ აქ? ჰმ? ტრაკზე კი. თქვენ არა ხართ მე მგონი ნორმალური, ხო? წავალ სხვა აფთიაქში, რა იდიოტი ხარ ვიღაცა ხარ. დღეს იუმორის ტალღაზე ვარ. გამარჯობათ. გაუ. იმას მომყიდით? იმას ვერა, პრეზერვატივს კი. ხო, პრეზერვატივზე გეუბნები. მომყიდით პრეზერვატივს? მეც თუ წამიყვან კი. გაივიხუმრე. ხო, პრეზერვატივი მინდა და რომელი გინდა? მარწყვის არომატით გაქვთ? თინა! ხო? მარწყვის არომატით გვაქვს? ვაი, მე მარწყვის გათავდა და ბანანის და ტკბილი კივის არის დარჩენილი. ბანანი და კივია. აი, ბანანის მომეცით 20. რამდენი? 20. მტერია ის გოგო შენი? და ეს ზომები გაქვთ? რო გავისინჯო ან რაღაც. შედი გაისინჯე. ოთახში? აქ. არ გამრებს. შევიდე? იქით. დამაწყნარებელი მომეცი ჩქარე სასწრაფოდ. ბატონო? დამაწყნარებელი მომეცი სასწრაფოდ მომეცი დამაწყნარებელი რამე. რო დავწყნარდე და დამშვიდე რამე მომეცი სასწრაფოდ. ეს არის? გამოუშვი. წამალი არ გვაქვს, ტელევიზორი კი. ტელევიზორი გაქვს? გამოუშვი დამაწყნარს, როგორ დამაწყნაროს გამოუშვი. ეს დამაწყნარეთ ვითომ?